მოატრიალე. კარგად ვარ ესე? ა? მე ვარ დაჩი საყვარელაშვილი, ვეტერინარი მომსახურების სპეციალისტი. ჩვენი დილა იწყება ესე. დილა ყავით იწყება. მერე კიდე შრომითა და გარჯით. ამათზე ფიქრით, ამათზე ზრუნვით და ამათზე მკურნალობით ბოლოს. აი. სიტუაცია არის ესეთი, დილით გავედით, იყო გამოძახება, ჩავატარეთ დაკვირვება, გამოვიკითხა მეპატრონე, დავაკვირდით ცხოველს, ესინჯება ტემპერატურა, მერე ხდება დაავადების ამძველის გაგება, დაავადების დადგენა და ესე თუ ისე მკურნალობა, ბოლო ჯამში კიდე.